ჩვენ მოწყობის ორ განვიხილავთ, ერთი ქალაქი და დანარჩენი რაიონი, ვიცით, მეორე ქალაქი და დანარჩენი რაიონი ოთხ ნაწილად. ჩვენ მაგალითად გურამის მთაზე, მარტო ჩვენ კი არა, მთელ რიგ სოფლებს დაწყებული თისხლიდან, დარანეთის მთას რო უდახით, განლაგებული არის იქ ასობით გექტარი თითქმის ყველა სოფელზე, როგორც სათიბი, ისე საძოვარი. Administrațiul ერთეულა თუ დაიყოფა იქ არც ერთი სოფელი აღარ შევა, არც ადორის გულთვის, არც ადიმის გულთვის, მოყოლებული თისელი, აწყური, ტყემლა და ფერსა, მუგარტი, გერო, ყველა სოფელი სა. აი სოფლებმა, რომლებიც წლების მანძილზე სარგებლობდნენ იმ ფართობებს, აი რატმას, რომელსაც არ გააჩნია აქეთა სოფლებს, ის არც ადიმი და არც ადიმი. Მთავრობა უნდა იფიქროს ინფრასტრუქტურის მოწყობაზე, მთავრობა უნდა იფიქროს ხელფასებზე, ოპოზიციონერობა ძალიან ადვილია. მაგრამ მე არ მინდა ესე გამოვიდე, რომ მე ჩვენ ვართ ყველა ეხლა რომ ჩვენ ქვეყანა ის რა მდგომარეობაშია, რა სიტუაციაშია და აი ოპტიმალური ვარიანტი უნდა შევხვდეთ ისეთი, რომ არსებობაც უნდა შეძლოს. არ არის სიკეთე, არ მიშლება. არც ეხლა არ მივა. რატო არ მივა? იმით არ მივა, რომ დაგდგები. რატო? შევადის ფერაში ის გლახა რაც არის, ის ისევ ოპეჯი და შეასრულებს თავის მოვალეობას. ძალიან კარგად შეასრულებს. დამონაწყენდება ხალხი. საკითხი საკითხად არ იყო მომზადებული. არ ვიყავით დეპუტატები ინფორმირებულები, არ იცის მოსახლეობა, არ არის ჩატარებული კვლევები და ამიტომ კეთილი არ უნდა ყრილიყო და არც საკითხად უნდა გასულიყო ეს საკითხი მე თუ კითხავ. ამიტომ დრო უნდა მოგცეთ, გავიაროთ ჩვენ ამომრჩევლებთან, მოვიტანოთ სწორი ინფორმაცია, შემდეგ საკითხებო სხვაზე გასულიყო საკითხი და გვეყარა კენჭი. ეს საუცხო არ არის. ჩვენი აზრი უნდა მივაწოდოთ, რამდენ ადმინისტრაციულ ერთეულად უნდა დაიყოს. ჩვენს გარეშე პარლამენტი მაინც დაყოს. ეს არის მათი პრეროგატივა. ჩვენ გეკითხებია როგორ არა, ჩვენი აინტერესებს აზრი, ორად გავყოთ თუ ხუთად თუ 17-ად. სახლე ვარ ჩვეულებრივი, ესეთი ხმა მაქვს. ამიტომ შეგიძლიათ წნაროდ გამოვყვათ, კიდაც საუბარი. არ გამომატკმევინეთ, დაგიმატკმევინოთ, როცა დეპუტატები ჟელობენ. საკითხი დაასრულეთ, მე თქვი მოვითხოვე სიტყვა და როცა იყო საჭირო, მაშინ უნდა მოგეცათ ჩემთვის სიტყვა. მიკერძოებულები ხართ საერთოდ და აი ჩატარდება არჩევნები და კი ბატონო, კიდე წყალის დეპუტატი. არც არიან გარკვეული ამ საკითხში და ხელი აგიწეს, იმიტომ თავმჯდომარე ხართ და ხელი აგიწეს. დამასინ უთხრა რომ აიწიე ხელი. აი მაგას აი ეს დააფიქსირეთ ახლა, რომ დეპუტატების ზოგმა ნაწილმა დეპუტატებს მიმართა რომ ხელი აიწიეთ ამ საკითხის გაფრთხილებას. ეს არის აი სასაცილო საკითხი. ეს არის პირადული ინტერესი ბატონი ოლეგის და ის დეპუტატები, რომლებიც არიან ბიუროს წევრები, თქვენ კარგად ხედავდით აქ, რომ ბიუროს საკრებულოს სტუმაზე ბიუროს წევრები იყვნენ მარტო თანახმა და ბიუროს წევრები ეუბნებოდნენ დეპუტატებს, რომ ამ საკითხზე კენჭი ეყარათ და ხელი აეწიათ. წეგანას დავაფიქსირე სტუმაზე და ახლაც ვიტყვი, რომელიც არიან არაქართული მოსახლეობის დეპუტატები, რომლებიც ქართულიც არ იციან და არც არიან გარკვეულები, იძულების წესით ხელი ააწევინეს და მიიღეს გადაწყვეტილება. ეს გადაწყვეტილება არის ცალფრივი, ამიტომ მე პროტესტის ნიშნად, უკანონო პროტესტის ნიშნად მე ვტოვებ სხდომას და ბათილად ჩაითვალოს ამ საკითხის გატანა ამ საკრებულო სხდომაზე. არა, არა, მომზადე ამ საკითხთან დაკავშირებით და არ მინდა საკუთარ თავზე ამიღო ეს პასუხისგებლობა, რა გადაწყვეტილებაც მიიღო ამ შემთხვევაში საკრებულო. მე არ ვამბობ, ტერიტორიული უნდა ყოფა არის ცუდი, მაგრამ ეს მგონია, რომ ზეპირად არის და მომზადებლად და ყოფილი, უბრალოდ ვიღაცას დირექტივას ასრულებენ ამ ხუთ საკითხთან, ხუთად დაყოფასთან დაკავშირებით. ფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხია, აქ არის ძალიან ბევრი რამე გასათვლელი, მასთან დაკავშირებით ელემენტარულად არის თუ არა რეზერვები, მას ამდენი ადამიანური რესურსი, ტექნიკური რესურსი, მატერიალური რესურსი და ძალიან დიდი ალბათობით არჩევნების შემდგომ იმ ღია ადამიანი, ეს არჩეული ადამიანები დადგებია ფაქტის წინაშე, როდესაც მათ დაეკისრებათ რაღაცა გარკვეული სახის მოვალეობა და არ ექნებათ ბერკეტები იმისთვის, რომ ეს მათზე დაკისრებული მოვალეობა განახორციელონ და ამავდროულად ადგილობრივ თვითმართველობას და სახელმწიფოს ექნება სათქმელად ის, რომ ისინი არიან თვითმართველი ორგანოები და მათ თავისი უფლება მოვალეობები დამოუკიდებლად უნდა შეაქონ. ფაქტობრივად იქნა ორი ვარიანტი, რომელიც გარკვეულ წინ შესწავლილი იქნა სხვადასხვა ინსტიტუტების მიერ და იყო ჩვენამდე წარმოდგენილი და ამ ორი ვარიანტიდან დიდმა უმრავლესობამ ფაქტობრივად 21 დეპუტატიდან 16-მა ხალხი დაუჭირა იმ ვარიანტს, რომ წარედგინოს ინფრასტრუქტურის სამინისტროს შემდგომ პარლამენტში წარსადგენად მუნიციპალური მოწყობის შემდეგი სახე, ანუ თვითმართველი ქალაქი ახალციხე და მას გარდა 4 სასოფლო მუნიციპალიტეტი.